ასეთი დღეს არის მოქმედებაში ვინმე ხმარობს ასეთ ფანდურს? მე სპეციალისტს ვაჩვენებ და აღვადგინოთ იქნებ ეს საკრავი, იმიტომ რომ ძველი საკრავების აღდგენა მინდა ძალიან. ქალბატონო, ძველი ნოტები გვაქვს. გამარჯობა გენაცვალე, გამარჯობა. მოგესალმებით. მე ძალიან მიხარია, რომ ახალგაზრდა თაობა ერთვის ჩვენს პროექტში. ქუთაისში რო ვარ, ჩემთვის ეს ძალიან დიდი პატივია. 12-ში რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე ჩვენ ვიქნებით თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, და ძალიან დიდი პატივია ისიც, რომ ტარიელ ხარხელაურის ლექსებს წაიკითხავენ ბავშვები. აი, ჩვენს შინაგანად განწყობა გვაქვს იმისი, რომ ავტორი დარბაზში იქნება და რა თქმა უნდა, ჩვენ მასაც განსაკუთრებულად გვინდა მოვეფეროთ. მოდი, ანდრია, მოდი, მე შევცვალე მთვარე წუხე. მე შევცვალე მთვარე წუხე, დავცქეროდი ნარიან მთას. სტქვი მამულო რა გაწუხებს, თქვი დავდგები დარიალთა. სტქვი დიდ გორზე დავიქუხებ, ბებერ კრწანისს ავაღელვებ, სტქვი მამულო რა გაწუხებს და წამოვშლი არაგველებს. ტკივილებით მინამულო, სტქვი თუ უნდა ვდარი ამ მთას, სტქვი მამულო, სტქვი მამულო, სტქვი დავდგები დარიალთა. მიშველე, მიშველე, მიშველე. ამ ტკივილს შენც აგრძნობ დედაო. მაკმარედ რთოლვა და კანკალი დათალხულ ფერებში რინდება. ვითხოვე, ვერ მომცა სამყარო. მჭირდება დედაო, მჭირდება. მჭირდება დედაო, მჭირდება. ავშიშვლდი, ნიღბები დავყარე. ვირღვევი სხეულში ბზარია. აქ რომ თაღებია სვეტთა შეკონება, ისე ნაგებია სიზმრის გეგონება. ნეტა ვინ ააგო? რა ნიჭმა აგო, რა მადლმა აგო, სვეტი ნიკორწმინდა. ჟამთა სიმაღლეზე ჩვენი საუკუნე გიცავს უახლესი მძლავრი ხელოვნება, ხალხის ხელოვნება, ბრწყინავს საქართველოს ქებად ნიკორწმინდა. იქ სხვანაირად კიდე უფრო მაგარ ცეცხლს დაანთებენ. ჩვენი ფოლკლორი არის უდიდესი საგანძური და მნიშვნელოვანია, რომ ეს საგანძური არ გაგვებნეს. ჩვენთვის მარჯანიშვილელებისთვის უდიდესი პატივია ამ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება. დიდი მადლობა ამისთვის, რომ აი ესეთი ბავშვები გყავთ და ასე წარმოაჩენთ თქვენს ქვეყანას ბავშვებო.